Kutaiseli Dalits Akadze Momava Liderta Katsuliti Programis Finalistia. Is Otmots Mostauleta Shori Sheichada Amerikashi Flexis Programis Parklepshi Sastauleblat Gaim Xaura. Erti Academy Urizlis Manzilze Etsnoboda Amerikis Kulturas da Halks. Stavlobda Amerikul Skolashi da Tshovrobda Amerikel Maspinzel Ojachtan Ertat. Amerikashi Hopnis Period Dali Megativ Tan Ixenebs. Am program შესახებ გავიგე მე-9 კლასში, მეგობრებისგან ასევე სკოლაში ვიყავ პრეზენტაციაზე მოსული და სურვილი გამიჩნდა რომ რა თქმა უნდა შესანიშნავად შეერდა და მე-9 კლასში მე ვიყავ პირველად მონაწილეობა. Ში წინა წელს 2018 წლის 17 აგვისტოს წავედი, საოცრად კეთილი და თბილი მასპინძელი ოჯახი დამხვდა. სკოლა იყო საკმაოდ დიდი, 3000 კაციანი სკოლა იყო და აი როგორც ფილმებში მართლა ისეთი სკოლა იყო. Იყო ძალიან განსხვავებული გაკვეთილები და საინტერესო პრაქტიკული გაკვეთილები ჰქონდა ძალიან ბევრი და ალბათ ყველაზე დიდი თავგადასავალი გამორჩეული რაც თავს გადამხდენია იყო ის რომ ვესტუმრეთ ლოს-ანჯელეს, ლას-ვეგას და ვისროლე ბავშვებს ეცნობა და ვიყავი დისნეილენდში. Ასევე ვესტურეთ სხვადასხვა შტატებს, ტექსას, ოკლაჰომას და ვაშინგტონს. Იმისთვის რომ ამერიკაში სასწავლებლად გაემგზავროთ, სამი ეტაპის გავლა მოგიწევთ. Პირველი ტური ინგლისურის 15 წუთიან ტესტს მოიცავს. მეორე ეტაპზე ესეებია დასაწერი. ბოლოს კი ინგლისურის სტანდარტული ტესტი, თემები, აპლიკაცია და ინტერვიუ. Flexi არაკომერციული პროგრამაა. იგი ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ სრულად ფინანსდება. მასში მონაწილეობის მიღება მე-9 და მე-11 კლასის მოსწავლეებს. მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებსაც შეუძლიათ. ტესტირების გავლა წელიწადში მხოლოდ ერთხელაა შესაძლებელი. რატომ უნდა ავირჩიოთ ეს პროგრამა? დალი წაკაძე ამ კითხვაზე გვპასუხობს და ამერიკული ცხოვრების ერთწლიან გამოცდილებას გვიზიარებს. ძალიან ბევრ გამოცდილებას მიიღებ, დამოუკიდებლად ცხოვრებას მიირჩევი. ასევე გიხდიან $125 სტიპენდიას, ამიტომ როგორ მოექცე შენ საკუთარ თანხას, პირველად იქედან მივეჩვიე, როგორ უნდა გადამენაწილებია ჩემი დრო, რაზე უნდა მეთქვავარი და რაზე უნდა დავთანხმებულიყავი. Да, амито бევრად про дамоукидабеле, дамоукидабеле და თავდაჭერებული ვარ ვიდრე ვიყავ. Მე ვფიქრობ, რომ ამერიკული სკოლა ძალიან განსხვავდება ქართულისაგან, რადგან უფრო საინტერესო გაკვეთილები ყო ჩემთვის პირადად. აი მაგალითად ქიმიის ლაბორატორიაში მართლა ვაკეთებდით ექსპერიმენტებს, ბიზნესის კლასში ვურეკავდით ვენდორებს, რომ მოსულიყვნენ სკოლაში და გაგვეკეთებინა მაგალითად გაგვეყიდა რაიმე პროდუქტი და რეალური გამოცდილებისგან ვსწავლობდით და ეს იყო უფრო ბევრად საინტერესო, ვიდრე უბრალოდ წიგნებიდან ამოკითხული და ნასწავლი გაკვეთილები. Ქონდა 4 გაკვეთილი ერთ დღეს და 4 გაკვეთილი მეორეს განსხვავებული და საერთოდ გაკვეთილები ყო საათნახევრიანი, 9:30 საათიანი ლანჩი ქონდა და ბოლოს ქონდა study hall, რაც იყო ანუ დაკვეთილები უნდა გვეკეთებინა სკოლის შემდეგ. Программис უპირველესი მიზანი ქართულ და ამერიკელ ახალგაზრდებს შორის ურთიერთობის გაღრმავება. ეხმარება მათ პიროვნულ ზრდაში გახდნენ უფრო დამოუკიდებლები და მოემზადონ დიდი ცვლილებებისთვის. უკვე 27 წელია, რაც Flexis გასვლითმა პროგრამამ დაფინანსება გაუწია ქართულ მოსწავლეებს. კურსდამთავრებულები ახლა თავად ატარებენ პრეზენტაციებს, რათა რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს ამ პროგრამის შესახებ. Я сразу же пикерсю, что в Америкаში წავიდოდი, მაგრამ ინგლისურთან დამოკიდებულება ყოველთვის მეყვარდა ინგლისური. Და საინტერესო იყო ძალიან ჩემთვის. Да, амитом, შემდეგ უფრო დავინტერესდი, რა თქმა უნდა, როდესაც Flexis გასახებ გავიგე, უფრო მოტივირებული გავხდი. თეი საქართველოს მასშტაბით ახლა Flexis უკვე კურსდამთავრებულები ვატარებთ პრეზენტაციას, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს Flexis შესახებ. პირველი ტური ახლოვდება და ამიტომ მოტივაციას ვაძლევ სხვებს, რომ გავიდნენ პირველ ტურზე და ცადონ ბედი. Flexis მონაწილეობის მიღება შეუძლია მე-9, მე-10, მე-11 კლასის მოსწავლეებს, რომლებიც დაბადებული არიან 2003 წლის 1 იანვრიდან 2005 წლის 15 ივლისის ჩათვლით და პირველი ტური გამართება შაბათს 28 სექტემბერს 10:00-ზე მესამე სკოლაში. Дали ამჟამად თბილისში საერთაშორისო ინგლისურენოვან ეკონომიკის სკოლაში სწავლობს. მომავალში მაგისტრატურის გავლას ამერიკაში აპირებს.